Xiaomi and Iserte or Shishema while Ether Sopel, Shihih and Shiswa the Swan infrastructure problem with Bistinache, so please da Hlobit, Asot Homozio Jahitkas, at Kilobrubiscans had a bit well as it problem as Sir Tom Ritzholabit Armuadges, Imsham Trosh to Communal Urgata Sahas, Ertio Jahima Intergatis, Telis Sopeli Electroenergies, Garashia Darchenili, Sopel Shiaris, Artspune Briviari Darts, Aspaltis Sapari, Romiskaket, but Mosa Hlobis, Kmits Asset, Arikmeba. Individually, we should check every box. So, that's why then, because sometimes we don't get the ball, we don't get the ball. We don't get the ball. We don't get the ball. We do Orietas Sametis list, so please Dahmarabis program is Perklepshkam or Opilit Sametiatasilarit, so please Mosaklebis got a twenty lebit Sabosho Parish Shenoba Gamo Europa. She Sabamisatum Telitahas Parish, she said was a rehabilitatia Zetai Hajeba. Rogor Chaumi and Istakrapulosum Tavari specialist Dias Hadep, so please some Tavari problem, a gamris Holy and Ebasantak or Shrebit Orientas to Tmets as Mogwarteba. The Narchen infrastructure problem of Vicky Momdemnot Lepshi et Abobriot Katatskoteba. Mosaklebam with Hos about Shubari. Siria, Taha, Ramdinatats, Chemigat, Libit Magram, Memgonisak Marisik Neva Satisit of the Shenovashevis Ributa, Samovalut, Helisuplevisagan, Mivir Talbata Pinasibas Rub, Sabovavi Axis. Gardam is a supels, Zirita de Problem Mabiax, Sartavits Gali, Romil Sire to Tar Shemudis, Echlavart, Sasmelitz Gali Shemudis. Aris Daziani baby da kovel turat ver gebulut gebulut ort gishi ertchel. Pak turat kovelastan ertrulat ver ertna irat ver midist qali. Infrastrukturuli probleme bi zali am bevria sopeli axal gaz darim shene bari sopeli aris da rogort kovel tus shene bari sopeli kovela perishir de bai sar aris zeli sopeli rob tuqat iqus kapuche buli ragat sada agdinas. Pak turat kovela perishir de ba dat sbe buli. Gazi romelit shemovida. Фактиурат ძველი ხელისუფლებისგან როგორც маскировка ეგრე გაკეთდა და თითქოს და შემოვიდა გაზი 13000 ლარი გამოიყო ამით კეთდება საბავშვო ბაღი და რემონტდება საერთო მრიცხველების პრობლემა 2014 წელშია ჩვენი სოფელი და 2014 წელში ალბათ გაგვიკეთებდა თლიანად ეხლა 5-6 კილომეტრია მაგრამ ეხლა თლიანს გააკეთებენ თუ არ გააკეთებენ არ ვიცი ეს ბუნებრივ აირის პრობლემასთან დაკავშირებით ვიყავი გენერალურ დირექტორში ხვდი აი განვადებით ჩვენ თვითონ უნდა შევიყვანოთ ესა განვადებით გაგიკეთებთო რომ გადავიხადოთ ეტაპობრივად მილები დაზიანებულია 700 მეტრო მილი უნდა გამოიცვალოს ახლა უნდა გამოიცვლება ხო წელს შეკვირდნენ გამგეობინა რომ გამოიცვლება სოფელში მცხოვრები 180 ოჯახი პრობლემის მოგვარებას მოუთმენლად ელოდება დღეს მარნეულის სამშობიარო სახლში ზეინაბ ქოღაევა პირველი მშობიარე ქალბატონია, რომელსაც სახელმწიფო პროგრამა შეეხება და მისი მშობიარობის ხარჯებს სახელმწიფო დააფინანსებს. ძალიან მიხარია, რომ მშობიარობა უფასოა და ჩემი სიხარული ორმაგია. მე პირველი პაციენტი ვარ მარნეულის სამშობიარო სახლში, ვისაც ეს პროგრამა შეეხო. სახელმწიფო პროგრამიდან გამომდინარე, დღევანდელი დღიდან, 1 ივლისიდან მშობიარობა არის უფასო. Marneuli სამშობიარო სახლში დღევანდელი დღიდან თქვენ ნახეთ იყო არის მოსული არის ორსული რომელმაც უნდა იმშობიაროს იქნება პირველი შობიარობა უფასო შობიარობა რომელიც სახელმწიფოს მიერ იქნება დაფინანსებული შობიარობა შეფასებული არის 500 ლარით და საკეისრო კვეთა შეფასებული არის 800 ლარით ზედნამატი რომელიც არის შეფასებული სამშობიაროს მიერ საკეისრო კვეთა ჩვენთან ღირს 950 ლარი, უბრალოდ 150 ლარი მშობიარეს ექნება გადასახდელი. 500 ლარი ეს არის ის მშობიარობის ფასი, რომელიც სახელმწიფოს მიერ და ჩვენთანაც სამშობიაროში არის ფასი 500 ლარი. კვება რომელიც იქნება და არის ეს ალბათ თვით დაფინანსებაზე იქნება გადასული. დანარჩენი ყველაფერი ჩვენ სამშობიაროში თეთრეული ბავშთა მოვლის საგნები, ქალის მოვლის საგნები, ეს ყველაფერი არის ჩვენი სახელმწიფოს მიერ დაფინანსებულ შობიარობაში. პირველი ივლისიდან საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის დავით სერგენკოს განცხადებით, ფიზიოლოგიურ მშობიარობას სახელმწიფო 500 ლარით, ხოლო საკეისრო კვეთას 800 ლარით დააფინანსებს. პროექტი გააქტიურდა ამის 12 საათიდან, დილის მდგომარეობით უკვე
რამდენადაც ჩვენც ცნობილი არის 18 მშობიერობა არის ამ პროექტით დაფინანსებული, თუმცა რა თქმა უნდა ეს უწყვეტად გაგრძელდება და მოიმატებს. დღესდღეობით მთელი საქართველოს მასშტაბით დაწყებული არის პაციენტების რეგისტრაცია უკვე გეგმიური სერვისების მიღებისათვის. რეგისტრაციის პროცესი ორგანიზებული არის დილიდან საერთოდ არ ყოფილა არანაირი შეფერხება, სრულებს დაუყოვნებლივ შეუძლიათ მიიღონ ყველა აუცილებელი დოკუმენტაცია. ეს ხდება, როგორც მოგახსენეთ, მთელი საქართველოს მასშტაბით და ყველას, ვინც 1 ივლისის მდგომარეობით არ მონაწილეობდა კერძო სადაზღვო პროექტებში, შეუძლია მიიღოს ნებისმიერი სერვისი, რომელიც გათვალისწინებული არის აწ უკვე გაფართოებული საყოველთაო დაზღვევის პროგრამიდან. მათ შეუძლიათ მივართოთ თავიანთ ოჯახის ექიმებს, როგორც დიდ ქალაქებში, ასევე რაიონებში და მათგან მიიღებენ დაუყოვნებლივ ახსნა გამარტებას, სად და როგორ უნდა მიმართონ დოკუმენტაციის წარმოებისათვის. პირველი ივლისიდან საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა ფართოვდება და მისი მეორე ეტაპი იწყება საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის დავით სერგეენკოს განცხადებით. პროგრამა ითვალისწინებს ამბულატორიაში ექიმის მომსახურებას, ინსტრუმენტალური და ლაბორატორიული კვლევის დაფინანსებას. დაფინანსდება გეგმიური ოპერაციების ფართო სპექტრი, რომლის წლიური ლიმიტი 15,000 ლარს შეადგენს. ონკოლოგიური პაციენტის მკურნალობა კი 12,000 ლარით დაფინანსდება. ფიზიოლოგიურ მშობიარობას სახელმწიფო 500 ლარით, ხოლო საკეისრო კვეთას 800 ლარით დააფინანსებს. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა 2013 წლის 28 თებერვლიდან ამოქმედა და ის შეეხო საქართველოს ყველა იმ მოქალაქეს, რომელსაც 28 თებერვლის მდგომარეობით დაზღვევა არ გააჩნდა. პროგრამაში ჩართულია 425 პროვაიდერი დაწესებულება. დღეის მდგომარეობით საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით სარგებლობს 347,658 ბენეფიციარი. აღნიშნული პროგრამის დაფინანსებისთვის სახელმწიფომ ბიუჯეტიდან 624 მილიონი ლარი გამოყო. დილიდან უკვე დაიწყო საყოველთაო ჯანდაცვის გაფართოებული პროექტი. პროექტი გააქტიურდა ამის 12 საათიდან. დილის მდგომარეობით უკვე რამდენადაც ჩვენც ცნობილი არის 18 მშობიერობა არის ამ პროექტით დაფინანსებული, თუმცა რა თქმა უნდა ეს უწყვეტად გაგრძელდება და მოიმატებს. დღესდღეობით მთელი საქართველოს მასშტაბით დაწყებული არის პაციენტების რეგისტრაცია უკვე გეგმიური სერვისების მიღებისათვის. რეგისტრაციის პროცესი ორგანიზებული არის დილიდან საერთოდ არ ყოფილა არანაირი შეფერხება, სრულებს დაუყოვნებლივ შეუძლიათ მიიღონ ყველა აუცილებელი დოკუმენტაცია. ეს ხდება, როგორც მოგახსენეთ, მთელი საქართველოს მასშტაბით და ყველას, ვინც 1 ივლისის მდგომარეობით არ მონაწილეობდა კერძო სადაზღვო პროექტებში, შეუძლია მიიღოს ნებისმიერი სერვისი, რომელიც გათვალისწინებული არის აწ უკვე გაფართოებული საყოველთაო დაზღვევის პროგრამიდან. პროკურატურაში სარჩელი დაკავებული 22 თანამშრომლის სახელი შევიდა სარჩელსთან დაკავებული პირების ჩვენებებით ერთვის. განცხადების ავტორები მთავარი პროკურორისგან ფაქტის გამოძიებას და სამართლებრივ შეფასებას ითხოვენ. თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის პირველი მოადგილის მამუკა ახვლედიანის თქმით, საჩივარი პარლამენტსა და სახალხო დამცველის აპარატსაც გადაეგზავნება. აღნიშნულ ფაქტს არასამთავრობო სექტორიც გამოეხმაურა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარის კახა კოშორიძის განცხადებით, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსი დაარღვია. მისივე განმარტებით აღნიშნული ფაქტი პროკურატურამ აუცილებლად უნდა გამოიძიოს. შეგახსენებთ, რომ მერისა და საკრებულოს თანამშრომლები თბილისის მერიის კუთვნილ თანხების მითვისება გაფლანგვის ბრალდებით დააკავეს. დილით უკანონოდ და დანაშაულებრივი ქმედების შედეგად დაკავებული 23 თანამდებობის პირი ბრალის აყენების გარეშე გაათავისუფლეს საგამოძიებო სამსახურის შენობიდან. თავიანთი უკანონო ქმედების და დანაშაულის დასაფარად, ასევე ამ საქმის გასამტკიცებლად, სადაც მათ არანაირი მტკიცებულება არ გააჩნიათ, საღამოს დაკავებული იქნა 4 თანამდებობის პირი, რომელთა ფსიქოლოგიური თუ ფიზიკური ზეწოლის შედეგად ისინი ფიქრობენ აღიარებითი ჩვენების მიღებას და ამ საქმეზე მტკიცებულებად ამ ჩვენების გამოყენებას. სწორედ ამ უკანონო ქმედებებთან დაკავშირებით, რომელიც სისხლის სამართლებრივად დაჟა ქმედებას წარმოადგენს, ჩვენ მივმართეთ საქართველოს პროკურატურას, რომ ჩატარდეს გამოძიება
და ყველა შესაბამისი გამომძიებელი თუ თანამდებობის პირი იყოს გამოვლენილი და დასჯილი. ვინმე თუ გინახავთ, მოწმები ბორკილებს დადებულები ეტარებინოთ აკეთებით. ყველა 23-ის მქონდა ბორკილები დადებული და იძულების წესით იყო მიყვანილი. იძულების წესი და ბორკილდადებული მოწმების მიყვანა არ ხდება. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ სწორედ ფინანსური პოლიციის მთავარი პროკურატურიდან ამ ფაქტის გამოვლენას იმ ადამიანების სამართლებრივ შეფასებას, რომლებაც სწორედ ეს გადაწყვეტილება მიიღეს. ნისხლი სამართლის კოდექსის 155 მუხლი ამბობს, რომ განზრახ უკანონო დაკავება წარმოადგენს დანაშაულს. ჩვენ ვერ მოვისმინეთ სათანადო არგუმენტირებული პასუხი. კიდევ ერთხელ ვიტყვი იმასაც, რომ შეიძლება იყოს დანაშაულის ნიშნები, ამიტომ ვიცით ჩვენ, რომ ამ ადამიანებმა შეიტანეს პროკურატურაში განცხადება და საინტერესოა ახლა სამართალდამცავი ორგანოები რა პასუხს გასცემენ. პრემიერი და ვიცე-პრემიერი მერის თანამშრომლების დაკავების ფაქტს ეხმიანებიან. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, სამართალდამცავების მიერ თბილისის მერისა და საკრებულოს თანამშრომლების დაკავება პოლიტიკური ხელმძღვანელობისგან დამოუკიდებლად მოხდა. გიორგი მარგველაშვილი კი მიიჩნევს, რომ სამართალდამცავი ორგანოების პოლიტიკური დიქტატისაგან თავისუფალნი არიან. შეგახსენებთ, რომ მერისა და საკრებულოს თანამშრომლები თბილისის მერის კუთვნილი თანხების მითვისება გაფლანგვის ბრალდებით დააკავეს. Ირიქით სამკიცია ამის ის უშინდელი მაგალითი. გასაგებია, რომ იქ შეშფოთნენ ელჩების კითხვები დაისვა ძალიან ბევრი და ესე შემდგომ და ეს პოლიტიკურად არ იყო ახალი ხელისუფლებისთვის მაინდამაინც მომგებიანი. ხო მარტივი გასაგებია და მარტივი დასანახია. მიუხედავად ამის ესე განვითარდა ისე, როგორც ჩათვალეს სამართალდამცავმა სტრუქტურებმა და არა ისე, როგორც ჩავთვალე მე და პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ. აი ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს იმას, რომ სხვანაირი სახელმწიფოა დღეს საქართველო არ არის იმ ტიპის, როგორც იყო ბოლოს 9 წლის განმავლობაში. პოლიტიკურ დაკავებებს არ აქვს ხოლმე დამთხვევის შესაძლებლობა. ეს რომ იყოს, მარტივად კი პასუხობთ, ეს რომ იყოს პოლიტიკური დაკავება, ასეთ შემთხვევაში არ იქნებოდა განხორციელებული ასეთ პერიოდში. ნათლა ჩანს, რომ სამართალდამცავი ორგანოები არიან თავისუფალი პოლიტიკური დიქტატისგან.